ჩემთვის სახლი არის ადგილი, სადაც თავს მშვიდად და დაცულად ვგრძნობ. და ეს არის ადგილი, სადაც მოვდივარ და მუდამ ჩემი ოჯახი მელოდება. ემკვადრეთში რამდენიმე თვეა, რაც გადმოვედით საცხოვრებლად და პირველი შთაბეჭდილება იყო მოწესრიგებული ინფრასტრუქტურა, გარე შენობების ფასადი, ღია სივრცე, სიმწვანე, რამეც მიგვეღებინა გადაწყვეტილება, რომ სწორედ ცხოვრება აქ დაგვეწყო ჩვენს ოჯახთან ერთად. ტყუპებთან ერთად ცხოვრება ნამდვილი თავგადასავალია, ორმაგი სიცილი, ორმაგი გამოწვევები და სწორედ ემკვადრეტის გარემო აი ამ ყველანაირ მომენტს უფრო მეტად გვიხალისებს და გვილამაზებს. ბავშვები ეზოში თამაშობენ, აქ გვაქვს გასართობი სივრცეები. ემ-კუბის საბურთალოს პროექტში უფრო ადრე გავხსენით მაღაზია, ვიდრე გადმოვიდოდით საცხოვრებლად. კომფორტია, როდესაც რეალურად შენი ბიზნესი დაახლოებით იმავე ტერიტორიაზეა, სადაც ცხოვრობ. ვახერხებ როგორც ბავშვებთან გავატარო დრო, ასევე მივხედავ მაღაზიას, განვავითარო ჩემი ბიზნესი. ემ კვადრატში ჩემთვის ეს ბინა არ არის მხოლოდ ბინა, აქ იწყება ჩვენი ახალი თავგადასავალი. გეგმავთ ჩვენ მომავალს, ვზრდით ბავშვებს და ვქმნით ჩვენს ახალ ისტორიას.